Salmon Club Squad, ჩემ სახელია ძერგი, AKA Little Logi და ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ. Fortnite-ის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ვიდეო, სადაც ვილაპარაკებ რაღაცაზე, რაც ბევრ თქვენგანი მეკითხებოდა ხოლმე დიდი დროის განმავლობაში, თუ ვაპირებდი თუ არა, ასე ვთქვათ, Fortnite-ის creator code-ის შექმნას. Ну, ვინც რაღაცით გარკვეული რაოდენობის განმავლობაში ძალიან კატეგორიულად მოწინააღმდეგე ვიყავი, რომ იმის მიუხედავად იმის, რომ ბევრი ხალხი მთხოვდა გამეკეთებინა ეს, შემეკნა Fortnite-ის super creator code-ი, რაც რეალურად გეხმარება შენ როგორც content creator-ს, ასე ვთქვათ, გაიქაჭა და მოიხოდო ფინანსური გზით, რაც საუძებლად ვიდეოს და შედარებით მოგვიანებით ვიდეოში აგიხსნით, მაგრამ სანამ მაგას დავიწყებ და ანუ ავხსნი რა არის ეს super creator code-ი, მინდა ძალიან ერთხელ გითხრათ იმის დაკავშირებით თუ ანუ იმასთან დაკავშირებით თუ რატო გავაკეთეთ super creator code-ი, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან ბევრს ალბათ დაიწყებს ვაკეთეთ სიტყვებზე დახვდნენ და რამე, მაგრამ ანუ ერთი პატარა ფაქტი გავიგე super creator code-ის დაკავშირებით, code-თან დაკავშირებით, რამაც სულეთ შეცვალა ამ creator code-ზე ჩემი აზრი და ამის გამო გადავწყვიტე super creator code-ი გამეკეთებინა და ასე თქვა მეთქვა ხალხისთვის რაც რული აქვს ჩემი კოდი გამოიყენოს. Ну, პირველ რიგში დავიწყოთ იმით, თუ რატო არ მინდოდა გამეკეთებინა, როგორც ვთქვი, ბევრი ჩემი მეგობარი უკვე იყენებდა super creator codes და არ მინდოდა, რომ ასე თქვა, მათ საქმეში ჩავჩილიყავი და ასე თქვა, საშუალება მიმეცა ყველა სხვადასხვა ქართული YouTuber-ის და ბევრი ჩემი მეგობრისთვის სხვადასხვა გზით ან თავისი გზებით გაიქაჭა და არ მინდოდა, რომ ზედმეტად ჩავრულიყავი მოკლედ იმ საქმეში, რითიც ესენი ქაჭავდნენ. მაგრამ როგორც ვთქვი, ანუ ჩემი YouTuber-ის კარიერასთან დაკავშირებით სამუდამოდ არ მექნება ასეთი დრო და ამდენი რესურსები, რომ გამოვიყენო ეს. რაც ძალიან მარტივად აისახება იმაზე, რომ ანუ ვერ მოახერხებ სხვადასხვა თამაშების გაყიდვას ხოლმე, იმიტომ რომ ყველა თამაში ერთად ჩემჩეზე ხედავთ, პირად ნამდვილი ფული მაქვს გადახდილი და არასოდეს ეს არ გამიტეხია თამაში, იმიტომ რომ არ მიმაჩნია დეველოპერები, რომლებიც დღეებს, ღამეებს, საათებს და წლებს ახარჯავენ იმ თამაშებს, რომლებსაც ხალხისთვის ქმნიან რეალურად, ჩვენ ანუ ან ბევრი მოთამაშე ეხავს და სრულიად უფასოდ მათ ნაწვალებს, ასე ვთქვათ, აფურთხებს და აგდებს გეგონება, ანუ ამ ადამიანებს არც უწვალიათ არა და მე გამიგია, რომ ბევრი დეველოპერი საათებს, დღეებს და ღამეებს ხარჯავს იმაში, რომ თამაში შექმნას, ხოლო როდესაც თამაში და ჩემი პირადი აზრია, ეგ უბრალოდ არასწორია, თამაში გადეხავ. Ну, რაც შეხება ამას, მე ყოველთვის ყველამ კარგად ის ანუ ესეთ კი და ალბათ გამოიტანე დასკვნა, რომ თამაშებს ყიდულობ, ანუ ნაღდი ფულით Steam-ის ეკაუნტიდან და არც ერთი თამაში არ გამიტეხია ჩემი Steam-ის ეკაუნტი და ალბათ მე და და გამოდერე მიხვდი თუ არც არასდროს გავტეხავ არც ერთ თამაშს რაც არ უნდა მოხდეს. Ну, მოკლედ. Winds are this Epic Games ანუ Fortnite-ის developer-ულ კომპანიას, რომელიც აწარმოებს, რომელსაც თქვა Epic Games-ი აქვს ესეთი აქცია, ანუ ყველა content creator-ს შეუძლია კონდეს თავისი კოდი, ხოლო როდესაც ამ კოდს იყენებს ადამიანი და ხარჯავ V-Bucks შენ ეკაუნტზე, ანუ მაგალითად თუ გაქვს V-Bucks სიტყვაზე 10000 ან 5000, და ანუ ბევრი რაოდენობით ხალხი იყენებს შენ კოდს, ანუ ეს წამოსული დახარჯული V-Bucks-ის გარკვეული ფულის რაოდენობა ხას უსვავ, რომ ანუ თქვენ არ უნდა გადაიხადოთ ფული, ანუ ამაში, უბრალოდ ნებისმიერი ადამიანი, როდესაც ხარჯავს V-Bucks გარკვეული რაოდენობის თანხა ამ დახარჯული V-Bucks-ის შეზდის content creators და როგორც ვითხრით, ეს არ არის ჩემი მიზანი, რომ ასე ვთქვათ, ფული ვიშოვო ამიტომ. არც არასოდეს ყოფილა, იმიტომ რომ ეგ ყოველთვის ეგრე იყო, ანუ ფულს ყოველთვის შეულობდი content creator-ები მაგით, როდესაც თქვენ იყენებთ მაკოც და მაგის გამოყენება სულ არ ვაპირებდი, მაგრამ რამდენიმე დღის წინ ჩემმა მეგობარმა, ვინც კარგად იძიტან მეტაკლემა დიძით ნიკიტა, რომელთანაც ძალიან ხშირად თამაშობ ხოლმე და ჩემი მეგობარი, ასევე მირველა, ანუ ამ ორ ადამიანს აქვს super creator code-ი და ანუ Epic-მა რახან მათ super creator code-ს ხალხი იყენებს, გადასცა თამაში სახელად, რომლის დახურვასაც ვაპირებდი ჩემ ჩენელზე, რომელიც ყველამ კარგად ის, მაგრამ სათუხავად ფინანსური პრობლემების გამო ან პორტა ვერ ვახერხებდი ამ თამაშის დახურვას, რომელსაც ქვია მეტრო ოქსიდეს, მე მგონი მასე გამოიქმნეს ამ თამაშის სახელი. Ну, ძალიან ბევრი ადამიანს მოსწონს და ძალიან ბევრი ადამიანს უყვარს ეს თამაში და ასევე ძალიან ბევრი ადამიანი მთხოვდა, რომ გადავიღო ეს თამაში, მაგრამ ყველა დამეთახმება, რომ დღის ბოლოს გინდა არ გინდა $50 ან $60 ვიდეო თამაში მაინც ძალიან ძვირია. ასე რომ, ანუ ან რასაც დავაკვირდი მოკლედ და რაც მითხრის ბიჭებმა, ანუ როდესაც დაახლოებით 200 support creator code, 200 support creator, ანუ 200 ადამიანი იყენებს შენ support creator code-ს და 200 supporter-ი ყავს, ასე თქვა და გეხმარება 200 ადამიანი, Epic Games იწખებს შენ channel-ზე, ასე თქვა, შენ account-ზე, ანუ როდესაც გაქვს Epic Games account-ი, ვინც არის Epic Games client, Epic Games-ის client-ს როდესაც ხსნი PC-ზე, ანუ personal computer-ზე, ამ კლიენტში შეგიძლია ითამაშო ბევრი სხვა თამაშიც, ამათ შორის არის Fortnite-იც და ეს ბევრი თამაში, შესაძაც გამოდის მარტივ მაგალითში, როგორც Steam-ს აქვს თავისი მაღაზია, ბევრ უმეტეს თამაშს ჩუქნის Fortnite-ის developer-ული კომპანია, ანუ Epic Games-ის სრულად უფასოდ, შესაძაც ხალხი იყენებს შენ super creator code-ს სრულად უფასოდ, ხალხს უსვავ და ანუ ცუდად არ მიდა გამომიდეს, მაგრამ მე მგონი ადამიანს, შესაძაც ანუ გაქვს მაგის საშუალება, რომ მას გქოთ ხალხს სთხოვ, რომ გამოიყენოს შენ super creator code, რომელიც აფასებს იმ ხალხზე მაგრამ რომელიც აფასებს იმ კონტენტს, რომელსაც ხალხისთვის სრულად უფასოდ აკეთებ, ძალიან ელემენტალურია, მე მგონი, ხალხი რომელიც არ იყენებს ამ super creator code-ს არავისას, უთხოვო, ასე ვთქვათ,
თუ მოსწონთ ჩემი კონტენტი და თუ სიამოვნებთ, ეს ჩემი კოდი გამოიყენონ. როგორც ვთქვი, რეალურად ეს კოდი მე არანაირ იმას არ მაძლევს, ანუ არ გეგონოთ თქვენ ფულს იხდით იმაში, ნუ რეალურად ფულს იხდით, მაგრამ ანუ ამით თქვენ იღებთ სიამოვნებას, ანუ მარტივად რო ახსნა მოკლედ, როდესაც ვიბაქსით, თქვენ ყიდულობთ skins, მაგალითისთვის შეხვედით და დაინახეთ Renegade Raiders skin, რომელიც ყველას უყვარს და ამ Renegade Raiders ყიდულობთ, ასე თქვათ, გარკვეული, ანუ ეს purchase-ის, ანუ ამ გადახდის თანხა მომდის მე, ანუ რეალურად ანუ ფულს თქვენ არ ხარჯავთ, რეალურად რას დაკეთებთ, Epic Games ეუბნებით, ანუ ვირტუალ გადატანით ვიშლობთ, რო გითხრათ, Epic Games-ის კომპანიას ეუბნებით, რომ ფული ამას გადაუხადეთ და Epic Games-იც მე ფულს მიხდის და პლუს თამაშებს მჯუქნის უფასოდ. Ну, მოკლედ, თუ ამ super ამ ასე თქვათ, პროგრამაში, ანუ Super Creator Codex, ბევრი ხალხი გამოიყენებს შემსას და თამაშებს მივიღებ ხოლმე უფასოდ, ანუ რეალურად რასაც გავაკეთებ, ასე თქვათ, გადავიღებ ხოლმე ამ თამაშების walkthroughs, მაგრამ იქამდე მინდა ძალიან დიდი ბოდიში მოუხადო ყველა ადამიანს, ვინც ჩემ ჩენელზე walkthroughs იყურებს, მაგრამ ანუ ყველამ კარგად იცის სიმართლეს გაუმარჯოს, ჩემი ჩენელზე ყველანაირი სახის კონტენტი, როგორც არის Resident Evil და ნებისმიერ სხვადასხვა თამაში, ყველა სულფეხზე კიდია და Fortnite-ის მეტი, ანუ ხალხი ჩემ ვიდეოებს არაფერს არ უყურებს. ასე რომ ანუ როგორც ანუ ჭკვიანურ გადაწყვეტილებას მივიღებ და ძირითად რესურსებს გავამახვილებ Fortnite-ზე და ძირითად დროს, ხოლო თუ ხალხს სრული გეკნებათ და გამოიყენებთ ჩემს Super Creator Codes, Epic Games-ი დაიწყებს ჩემთვის უფასო skin-ე, უფასო თამაშების დაგირთვას, შემეშალო skin-ებს არ გჭუკნის უფასოდ, უფასოდ დაიწყებს თამაშების დაგირთვას და ჩემზე ძალიან კარგი იქნება თუ ამაში ჩემ მაყურებელი გვერდში დამიდგება და ხელს შემიწყობს, ანუ სანაცვლოდ არ გეგონოთ რა თქვა, მე რაღაცას გადატანთ იმშობით მოვჯოშკავ, რეალურად რასაც თქვენ ჩემთვის გაიღებთ, ანუ როდესაც გამოიყენებთ ან Super Creator Codes, ჩემსას მე უკან დავაბუნებ ყველაფერს ოფშენს დავიღებ, ანუ როდესაც თამაშს მე Epic Games-ში მაჩუქებს, ნებისმიერ თამაში იქნება თუ რასაც ხალხი მომთხოვს, არაც მე მომეწონება ამ ასე თქვა თქვენ დახმარებას ამ თამაშის სახით უკან დავაბუნებ ჩენელზე. მეგონი ასე ვთქვათ, ძალიან კარგი გადატანჯიშობით რო გითხრათ და ცოტა უხეშად გარიგებასავით გამოგვივა, როგორც თქვენ მაყურებლებს და როგორც მე content creators, რომ ასე ვთქვათ, თუ თქვენ დამეხმარებით რო და ამ ჩემ კოდს გამოიყენებთ, ამის შესაბამისად Epic Games-ი მემაჩუქებს free თამაშებს, რაც თუ ჩემი არ შეათ, შეგიძლია ნებისმიერ ქართულ content creator-თან გადაამოწმოთ, მაგალითად ნიკიტასთან და მირვალასთან, როდესაც სიტყვაზე რაიმე ბევრი ხალხი იყენებს შენ support creator codes, ხალხი გჩუქნის, კიდე Epic Games-ი მოკლედ გჩუქნის თამაშებს შენ Epic Games-ის account-ზე, რაც შემეძლო ძალიან კარგად ძალიან კარგი გვერდში დგომა გამოგივათ, მაგრამ სანამ ამ Super Creator Codes-ის გამოყენებას ვინმე დაიწყებთ და ანუ თუ ვინმე გადაწყვეტთ რომ Super Creator Code-ი ჩემი გამოიყენოთ, თქვენთან მექნება ერთი უდიდესი თხოვნა, რასაც იმედია გაითვალისწინებთ, თუ ჩემი სიტყვა რამეს ნიშნავს. თუ რომელიმე YouTuber-ის კოდი გაქვთ ჩაწერილი, ჩემი მთელი სულით დაგულით უდიდესი თხოვნა იქება, რომ არ გადაშალოთ ეს Super Creator-ის კოდი და გააგზავნოთ მისი Super Creator Code-ის გამოყენება, იმიტომ რომ ასეთად არ მინდა რომ ის მივითვისო რაც სხვისია, ან რაიმე ეგეთი. უბრალოდ მინდა ის მივიღო, თუ ალბათ თუ ვინმე თვლის საჭიროდ რომ მე ვიმსახურებ, ანუ მის ასე თქვა მისგან დახმარებას ამ გზით მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა თითო თქვენთანაც ყურადღებისთვის, როგორც გითხარით, ანუ ძალიან დამეხმარება ეს, გადავიღო ისეთი თამაშები, რაც თქვენ მოგწონთ, როგორიც არის მეტრო და ბევრი სხვა თამაში. განსაკუთრებით მეტრო ხალხს ვთავ, იმიტომ რომ თამაში რომელიც ყველამ კარგად იცის, რამდენი ხანი ველოდებოდი, პროსტა საშუალება არა, მაგ გადავიღო. და ანუ ეხლა მაგალითისთვის მე რომ კონდეს მეტრო ან Super Creator Codes, ჩემ ბევრი ხალხი იყენებდეს, აუცილებლად გადავიღებდი მეტროს, იმიტომ რომ Epic Games-ი მაჩუქებს და სულიად უფასო და ჩემზე ძალიან კარგი ასე თქვა დიო, ანუ გარიგებასავით გამოგვივა, თუ თქვენ ანუ Super Creator Code-ი დამეხმარებით, ნებისმიერ თამაში რომელსაც თქვენ მომთხოვთ ჩემ YouTube-ის კომენტარებში ან live stream-ზე, პირობას გაძლევთ და აუცილებლად გავითვალისწინებ ამ თამაშების სახელებს და შეძლებს დაგვარად მაქსიმალურად შევეძები გარკვეულად დროში ჩავსვა ხოლმე და აუცილებლად გადავიღო ეს თამაშები და რასაც თქვენ მომცემთ, ასე თქვა გადატანჯიშობით, რო გითხრათ, უკან დაგიბრუნოთ კონტენტის, ანუ ვიდეოების და კარგი თუ არა ნორმალური ხარისხის კონტენტის სახით მაინც. მოკლედ, დიდი მადლობა მიგობო ყურადღებისთვის. კიდევ ერთხელ ხალხს უსვამ, მთელი სრული დაგულით თხოვთ, თუ რომელიმე YouTuber-ის კოდი გაქვთ გამოყენებული, არ გამოიყენოთ. ამასობაში დიდი ალბათობით ეს ჩემი support creator კოდი უკვე გამოჩენილი იქნება ეკრანზე, ასე რომ თუ ვინმე სრული გეკნებათ, რომ დამეხმაროთ მე როგორც content creators ან როგორც YouTubers, ძალიან დიდი თხოვნა იქნება რომ გამოიყენოთ ეს კოდი იმ შემთხვევაში თუ უკვე რომელიმე სხვა YouTuber-ის კოდს არ იყენებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თვითონ გზადაც ყურადღებისთვის. გაკოცეთ უყოლას დიდი ბოდიში ასევე დღეს ვიდეოს უქონლობისთვის, პროსტა დრო არ მქონდა, ანუ რო ვიდეო გადამიღო, ანუ დრო რა რეალურად მასალა არ მქონდა Fortnite-ის რომ გადამიღო და ასე თქვათ, ესეთი პატარა ვიდეოთი შემოვიფარგლები დღეს. მოკლედ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თვითონ გზადაც ყურადღებისთვის. გაკოცეთ უყოლას და გაითვალისწინეთ ჩემი თხოვნა, უდიდესი თხოვნა იქნება მთელი სრული დაგულით, თუ უკვე რომელიმე YouTuber-ის კოდს იყენებთ, არ გადაშალოთ და არ გამოიყენოთ ჩემი კოდი. ამაზე დიდ პატივისცემათ არაფერს არ მივიღებ მოკლედ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყურადღების ბატონებო, აბა თქვენც გავგაზე ახლა აქედან და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში.
Peace.